შესაძლოა ქალაქში მალე გაჩერებებს ზე დაბლობები დაიდგას, რომელიც ტრანსპორტის გადაადგილების გრაფიკს გვიჩვენებს. Როგორც ქუთაისის მერიის ტრანსპორტის სამსახურის უფროსი ჩვენთან საუბარში აცხადეს, ეს მხოლოდ ინიციატივის დონეზეა, თუმცა იდეის განხორციელების შემთხვევაში არსებული გაჩერებები სრულად აღიჭურვება მონიტორებით. მასში დატანილი იქნება ინფორმაცია ავტობუსების მოძრაობის დროებთან დაკავშირებით. გიორგი გიორგობიანის ინფორმაციით ასევე იგეგმება აპლიკაციის შექმნა, სადაც შეიძლებათ მომხმარებლებს სრული ინფორმაცია მიიღონ ტრანსპორტთან და მის გრაფიკთან დაკავშირებით. Ჩვენს თანაქალაქელებს ექნება გაჩერებებზე ინფორმაცია, თუ როდის მოვა ავტობუსი, რამდენ ხანში მოვა და ის გრაფიკები, რომლითაც ავტობუსი მოძრაობას განაგრძობს, ეს ფიქრობთ, რომ ყველა გაჩერებაზე შესაძლებელი იქნება ამ გრაფიკების გამოკვრა. Მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, არის მომავალში, ეს არის პერსპექტივა. ჩვენი სრულად გამართვის შემთხვევაში არსებული გაჩერებები იქნება მონიტორებით აღჭურვილი, ასე რომ ვთქვათ, და ის ლაგეზები და ის დროები, რომლითაც ავტობუსები მოძრაობს, ეს შეიძლება ჩვენს თანაქალაქელებს, რომ ამ ასეთი ინფორმაციები მიიღონ. ჩვენ ასევე გეგმავთ არსებულთან დაკავშირებით სხვადასხვა აპლიკაციების შექმნას, რომლითაც შეძლებენ ჩვენი თანაქალაქელები არსებული მომსახურების მიღებას. ჩვენს გვერდზე იქნება ყველანაირი ინფორმაცია, რამდენი ადამიანი გადაადგილდა, როგორ გადაადგილდა, სად, რამდენი საავტობუსო ხაზი არის, როგორ დროებში იმოძრავებს ეს ავტობუსები და ასე შემდეგ.